საუბარს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვიწყებს გასულ წელს გაეროს ქალთა ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოს მასშტაბით ძალადობის შედეგად 55,000 ქალი მოკლეს, საქართველოში კი ყოველი მე-7 ქალი ძალადობის მსხვერპლია. მიზეზი იმისა, თუ რატომ ვერ მიდის ქალი მოძალადისგან, ბევრი შეიძლება იყოს, მაგრამ მათ შორის ერთ-ერთი მთავარი როგორც წესი არის ხოლმე ის, რომ მათ არ აქვს სხვაგან წასასვლელი და არ არიან ეკონომიკურად დამოუკიდებლები. პროექტი, რომლის შესახებაც ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ, სწორედ ქალთა ეკონომიკურ და პრინციპში არ მხოლოდ ეკონომიკურ გაძლიერებას ისახავს მიზნად და მისი სახელწოდებაა წითელი ხაზები. პროექტზე მის კონცეფციასა და მიზნებზე უკეთ ჩვენი სტუმარი ისაუბრებს ჟურნალისტი, პროექტის ავტორი ხათუნა კეთილაძე შემოგვიერთდა. დილამშვიდობის, ხათუნა, დიდი მადლობა იმისათვის, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, ბედნიერ დილას გისურვებთ. ასევე, როცა ოჯახში ძალადობაზე ვსაუბრობთ, უნდა აღნიშნოთ, რომ მსოფლიოსთვის დღემდე სერიოზულ გამოწვევად რჩება გენდერული ნიშნით ძალადობა და ეს განსაკუთრებით პრობლემური და მწვავე ხდება პატრიარქალურ საზოგადოებაში, ანუ იქ სადაც სხვადასხვა ფაქტორის გამო იქნება ეს რელიგია, ტრადიციები თუ ასე შემდეგ, მამაკაცები უპირატეს მდგომარეობაში არიან. ხო, ამიტომაც მგონია რომ ჩვენს რეალობაში მსგავსი პროექტის არსებობა მართლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და უპირველესად ვისაუბროთ, საიდან გაჩნდა ეს იდეა და რატომ შეარჩიეთ ამ პროექტის სახელწოდება წითელი ხაზები. მოდი დავიწყოთ იქიდან და ცოტა არასტანდარტული შესავალი იქნება, რომ მე თვითონ ვარ ძალადობის მსხვერპლი და აქედან გამომდინარე იმ პრობლემებს, რასაც მე წავაწყდი, ძალიან ხშირად იქნებოდა ბარიერები, რომლის გადალახვაც მიწევდა აბსოლუტურად მარტო და დამოუკიდებლად. იმის და მიუხედავად, რომ არსებობს სახელმწიფოს მიერ დახმარება გარკვეული პროგრამები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ქალი მაინც რჩები მარტო. ანუ ძირითადი გადაწყვეტილება, როგორ უნდა გააგრძელოს შემდეგი ეტაპი არის შენზე. რაც შეეხება წითელ ხაზებს. წითელი ხაზები არის ის ხაზები, რომლებიც არ უნდა გადავაკვეთინოთ სხვას და ყველაზე მთავარი, ჩვენც არ უნდა გადავკვეთოთ. ხშირ შემთხვევაში ქალბატონებმა არიციან რისი უფლება აქვთ. არიციან რამდენის დაშვების უფლება აქვთ მათ მიმართ და არის კიდევ დამოკიდებულება, რომ ქალის ადგილი არის გარკვეულ ადგილებში. სად არის ჩვენი ადგილი? რისი უფლება გვაქვს და ხო, არა მარტო ზოგჯერ სხვა გვისაზღვრავს ხოლმე. გვისაზღვრავს სხვები, რომ უნდა ვიცოცხლოთ თუ არა. სწორედ ამიტომ შეიქმნა ეს პროექტი, რომლის ხელმძღვანელი ვარ. მე მყავს გარკვეული გუნდი რასაკვირველია. თანამშრომლობთ სხვადასხვა ორგანიზაციებთან, არასამთავრობოებთან და ფონდებთან და ჩვენ პროექტს აქვს ორი მიმართულება. პირველი მიმართულება არის საინფორმაციო და შემეცნებითი. სადაც სწორედ აი ამას ვუხსნით, რა არის ძალადობა, რისი უფლება არა აქვს სხვებს და ყველაზე მთავარი, როგორ უნდა დავიცვათ ჩვენი უფლებები. მეორე მიმართულება გახლავთ სწორედ ის. ქალი, რომელიც დარჩა მარტო, ქალი, რომელიც ძალადობის მსხვერპლია და ქალმა, რომელმაც არ იცის რა გააკეთოს, როგორ მოიქცეს, პირველ რიგში რა რესურსი მოიძიოს, როგორ შედგეს ვეხმარებით რა პრინციპით. ჩვენს ორგანიზაციას, ჩვენს სოციალურ გვერდებზე, რომელიც სულ რაღაც ერთი კვირა არა შეიქმნა და მადლობა თქვენ რომ მოგვართეთ. როგორ უნდა მოგძებნოთ Facebook-ზე ესეც? წითელი ხაზები. წითელი ხაზები. ვართ ჩვენ Facebook-ზე, ვართ Instagram-ზე და ვართ Twitter-ზე. რამოდენიმე кейსზე უკვე მუშაობთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წერილი შემოვიდა და არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ საქართველოში როგორც აღნიშნეთ, ყველა მე-7 ქალი ძალადობის მსხვერპლია და ეს გაზრდილია მხოლოდ მიმართვიანობის ხარჯზე, თორე შეიძლება რაოდენობა უფრო მეტია. რა თქმა უნდა. გვიგზავნიან кейს, სადაც აღწერილობაა მათი მოკლე ისტორიას გვიყვებიან. შემდეგ ჩვენ ვაკავშირებთ ერთგვარ მენტორ ქალბატონებს, ვთქვათ, მას რა მიმართულებითაც უნდა რომ განვითარდეს. რომელსაც შესაძლოა ეს გზა გავლილია აქვს ამ პრინციპით არჩევთ მენტორებს. არა მარტო, რომელიც იმ სფეროში შემდგარია და იცის რა მიმართულებები მისცეს. თქვათ, ყავს ერთ-ერთი ძალადობის მსხვერპლი, რომელმაც დაიწყო დამოუკიდებლად აბსოლუტურად ჩანთების კერვა, ანუ პატარა სამკერვალოში. აი მას უკვე ჩვენ უფრო დიდ სამკერვალოს მფლობელთან ვაკავშირებთ, ან საერთოდ შეიძლება ბრენდთანაც დავაკავშიროთ. ანუ ძირითადი კონცეფცია ეს არის. ესეთი პრაქტიკა ბოდიში არსებობს სხვა ქვეყნებში თუ ეს პირველი შემთხვევაა? იცით რა, მე სხვა ფონდებთანაც მქონია ურთიერთობა და დაახლოებით მსგავსი პროექტი იყო, ოღონდ ის არის ტიპიური საქველმოქმედო ხასიათის, რომელიც არის შირო, ანუ she plus hero, იქაც ქალბატონები ეხმარებიან ქალბატონებს, ანუ სოციალურ ქსელში არის შექმნილი სპეციალური პროგრამა, სადაც იტვირთება ქალბატონის მონაცემები, რა ისტორია ქონდა, როგორ ქონდა, შემდეგ მითითებულია მისი ანგარიშის ნომერი და შეუძლია დაეხმაროს როგორც ფულადად, ასე ვთქვათ, სხვა მიმართულებით. ძირითადად მაინც იქ ფულადის სახსრებია. კი ბატონო, ქალბატონ ხათუნა, თქვენ ახსენეთ ეს გზავნილები, რომელიც შემოგდით თქვენ და რომელსაც მიხედვითაც თქვენ შემდეგ
შემდეგ არჩევთ შესაბამის მენტორებს. მაინტერესებს თქვენი აზრით, რამდენად სრულად 100% გულწრფელები არიან ეს ქალბატონები, როდესაც მათ შემთხვევას ახასიათებენ, იმიტომ რომ ერთ-ერთი მიზეზი ალბათ არის ასეთ დროს ქალბატონები ბოლომდე ალბათ გულახდილები შეიძლება არ იყვნენ და პრობლემა შეიძლება სრულად სხვაგან იყოს და არა თქვათ იმის ხაზგასმით, რასაც თვითონ აკეთებენ. რამდენად გულახდილები არიან თქვენი აზრით ამ გზავნილებში თქვენი? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად გვითხრეს, რომ შეიძლება ძალიან ბევრი ზარი შემოვიდეს, შეიძლება ბევრი ადამიანი დაგეკონტაქტოს და თან ჩვენ ვართ პასუხისმგებელი, ან დამაკავშირებელი რგოლი ვართ, რომელიც პასუხისმგებლობას ვიღებთ ორივე მხარეზე. პირველ რიგში მათ ისტორიას შეიძლება ჩვენ ვისმენთ ჯერ ეს ერთი და გუნდი განიხილავს ამას და მას თუ აქვს უკვე სტატუსი მინიჭებული, შეიძლება შემაკავებელი ორდერი ამაზე გამოწეული, გავწერილი რაღაც სასამართლო, ანუ ერთგვარი სამართლებრივი კუთხით აქვს მას ეს მონაცემები, მაგრამ არა მარტო იცით რა არის, გარკვეული ფილტრაციები გვაქვს ჩართული ის მიხედვითაც მივხვდებით, რამდენად რეალურად არის ეს ადამიანი ძალადობის მსხვერპლი. ჩვენ ავარჩევთ 12 кейსს, რომელსაც შუამავლობას გაუწევს წითელი ხაზები და ნახავთ შემდეგ 12 შემდგარ ქალბატონს სვაძლიერ ქალბატონებთან ერთად. ბოლო პერიოდში ალბათ დამეთანხმებით, რომ ქალებმა ძალიან ხმამაღლა დაიწყეს პრინციპში იმ პრობლემებზე საუბარი, რომლებიც მათ დღის წესრიგში უდგათ, რაც ცალსახად პოზიტიური ნაბიჯია, ხო და ეს კი გვაძლევს იმის ვარაუდის საფუძველს, რომ თქვენც ბევრი ადამიანი დაგიკავშირდებათ, ბევრი ქალი, რომელიც ახლა გადის ამ პროცესს და დაიწყებს ახალ ცხოვრებას, ხო? მაგასთან დაკავშირებით, ანუ მე ვთქვი, რომ მიმართვიანობა ცხადია გაიზარდა. ოღონდ ჩვენს შემთხვევაში წითელი ხაზები გადის ძალიან ახლოს. რას გულისხმობ, ან სიცოცხლის ხელყოფას, ფიზიკურ ხელყოფას, არადა ძალადობას ბევრი საცეცები აქვს, ეს არ არის მარტო ფიზიკური ძალადობა. ფსიქოლოგიური ძალადობაც ხომ ძალადობა, სექსუალური შევიწროება, ბევრი მიმართულებები აქვს. ეკონომიკური მათ შორის. და სწორედ ეგ ვთქვი, რომ ჩვენ იმიტომ გვაქვს ორი მიმართულება, ერთი ხაზი საინფორმაციო, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით, ისე ვართ ძალადობის მსხვერპლი. მეცაც გეტყვით, ხშირად მოძალადემ არ იცის, რომ თვითონ მოძალადეა. იმიტომ რომ მას სხვა აქცევის მოდელი უკან ნახეს. თქვენ იგივე სოციალურ ქსელში და თუნდაც მედიაში ხედავთ ადამიანებს, ხშირად რესპონდენტები არიან ქალები, რომლებიც ამართლებენ ძალადობას, ხო? გარდა იმისა, რომ ეს ერთგვარ გაღიზიანებას იწვევს, მაგრამ მერწმუნეთ ხშირ შემთხვევაში ეს ქალბატონები არიან თვითონ ძალადობის მსხვერპლი. კიდევ რამოდენიმე მას მთავარ თემას მინდა შევეხო, რომელიც თქვა სოციალურ ქსელში ტრიალებდა. თქვა 7 წლის გოგონა, რომელსაც მთელი განხილვის საგანი იყო, როგორც ჩააცვეს, ამ ბავშვის მიმართ მარტო დედამ კი არ გადაკვეთა წითელი ხაზები, თელმა საზოგადოებამ გადაუარა ამ ბავშვს, ხო, ფაქტიურად. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რისი უფლება გვაქვს. ხო, და აი უფლებრივ მდგომარეობას რაც ეხება, როგორ გეგმავთ მათთან ამაზე საუბარს, ან როგორ და რა ფორმით უნდა მიაწოდოთ მათ ინფორმაცია საკუთარი უფლებების შესახებ? მოვიწვევთ ექსპერტებს, მოვიწვევთ ფსიქოლოგებს, მოვიწვევთ თვითონ ძალადობს თუ მათი სურვილი იქნება. ფსიქოემოციურ რეაბილიტაციასაც გულისხმობს მათ შორის ეს პროექტი. როგორ რაღაცა ჩვენ ინფორმაციას ვაწვდით, მაგრამ ამ კუთხით ეს ძალიან ღრმა და როგორ გითხრათ ესეთი ეს უცებმოგვარებადი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ძალადობის მსხვერპლი ხდება, იმას ბევრნაირი რეაბილიტაცია ჭირდება. ამიტომ ჩვენ გადავამისამართებთ მათ შესაბამის უწყებებთან და ჩვენი მიმართულება არის მათი გაძლიერება. იმიტომ რომ ქალბატონი რომელიც მოვა ჩვენთან, მან ზუსტად უნდა იცოდეს რა უნდა და რატომ უნდა. და რომ ეს შეუძლია. კი ბატონო, ანუ მახსენა გაერო სტატისტიკა მოიყვანა, აი, როდესაც ამ თემაზე გავიგე როგორ ექნებოდა საუბარი, ყოველ დამაინტერესა ასევე საქართველოს პოზიცია როგორაა. საქართველოს პოზიცია როგორია მსოფლიოს თქვა რა რანგის ქვეყნებში გავდივართ ამ იცით რა არის ჩვენს სამეზობლოსთან შედარებით ნამდვილად უკეთესი მონაცემები გვაქვს ვიდრე აზერბაიჯანი, თქვა თურქეთი ან თუნდაც იგივე რუსეთი. ჩვენს ქვეყანაში ძალიან ინტენსიურად მიდის ამასთან. მაგალითად, მანამდე არ იყო ესეთი ცნობადობა სექსუალურ შევიწროებასთან, ადევნებასთან დაკავშირებით. ანუ იმ საერთაშორისო კამპანიები, რომელსაც მსოფლიო აწარმოებს, იმაში მომენტალურად ვერთვებით და შესაბამისად სახელმწიფოს მზაობაც არის საამისოდ. კი, სხვებთან შედარებით კარგი გვაქვს რეგიონალურ მასშტაბში. დიახ, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ ეს ისეთი მდგომარეობა რეგიონალურ მასშტაბში გულისხმობს ჩრდილოეთ მეზობელსაც. დიახ, და რუსეთის ახსენებთ. ქალთა ჩვენ ხშირად გვესმის, რომ ზოგადად ძალადობაა პრობლემა და არა ქალთა და
ან კაცთა მიმართ განცალკევებით, ხო? აი როგორ ფიქრობთ, რატომ არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი მოწყვლად ჯგუფებზე აქცენტის გაკეთება მსგავსი კამპანიების წარმოებისას? იცით რა, მეტიც ხშირად ჩვენ გვესმის ხოლმე, რომ აი რატომ განიხილავთ ქალების მიმართ ძალადობას და თქვათ რა დააშავეს იქ მამაკაცებმა. არა, რასაკვირველი არავინ არაფერი არ დააშავა. უბრალოდ ქალთა მიმართ ძალადობის აღქმა არ ხდება ადეკვატურად. პრობლემა არის ამაში. ქალთან შეიძლება ბჭყალებში რა ვთქვათ, ბევრი რამ მოსულა და ბევრი რამის ნებართვა დავთოთ, იმიტომ რომ საზოგადოება არ არის მზად, საზოგადოება არ არის ინფორმირებული. იმიტომ რომ ოდესღაც ასე მოგვეწოდეს ინფორმაცია, რომ რაღაცა დღის წესების განსაზღვრელი არის კაცი. ვიზრდებით, ვითარდებით და რაღაცებს ვცვლით კიდევ ჩვენ საზოგადოებამ, ვიცი, 10 წლის წინ თქვა დაახლოებით, რაც მე შემემთხვა იმასთან შედარებით, ეხლა ისეთი რადიკალური სხვაობა და ნახტომია, ძალიან გაზრდილია. მაგრამ დამოკიდებულება ქალის მიმართ უნდა შეიცვალოს. ამიტომ ქალებმა უნდა გაიგონ მთავარი გზავნილები მათი უფლებების შესახებ და საზოგადოებამ უნდა გაიგოს მთავარი გზავნილები ქალების უფლებებთან დამოკიდებულებაში. ქალის გამორჩევა მხოლოდ ამიტომ ხდება, იმიტომ რომ არ ხდება ადეკვატური დამოკიდებულება. ქალის ოჯახში არ არის სათანადო, ქალი არ არის ოჯახში სათანადო, როგორ ვთქვათ, სიმაღლეზე ძალიან ჩვენთანაც არის. ეს გენდერული თანასწორობა მათ შორის არც არის ხოლმე ხშირად დაცული ოჯახში. ძალიან ხშირად. ძალიან ხშირად. ძალიან ხშირად და კიდევ ერთი პრობლემური საკითხი არის ის, რომ ჩემი ოჯახის საქმე, ჩემი საქმეა და ეს არ არის ესე სინამდვილეში ეს გვეხება ყველას და ყველა უნდა დაუდგათ გვერდში ძალადობის მხარებს და უნდა ესეც მინდა იმას ვუზამ. ჩემი შვილია და ესეც მინდა იმას ვუზამ. ანუ ეს რომელიც ყველას გადაედება და არა მხოლოდ შენი ოჯახი, არამედ მთლიანი ოჯახის პრობლემაა და გამოწვევა. ოჯახში ხშირად მშობელს არ ესმის, რომ მის შვილს აქვს გარკვეული უფლებები. და პირიქით ცოლ-ქმარს არ ესმის, რომ მათ აქვს გარკვეული უფლებები. გვინდა წარმატება გისურვოთ ძალიან თუ შეიძლება. მე მინდა მიმართ ქალბატონებს, რომლებიც ძალიან ბევრი ვიცი, რომ ახლა ძალადობის პრობლემით ახლა მიყურებს და ვინც ითმენს ამას ყველაფერს, ერთგვარად ამ ძალადობის თანამონაწილე ხდება. და მინდა ვთხოვო, რომ იყვნენ გაბედულები, რათა გაუხარდეთ ყოველი დილის გათენება, არ გაიღვიძონ შიში და დაგვიკავშირდნენ ჩვენ მათ ყველანაირად დავეხმარებით და ყველა დღე მათთვის უფრო პოზიტიური და ენერგიული იქნება. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის.